Kurierz Hrasa a zidat ghis mtavari sportuli siakhleebi Dimitrio Baladze gvirteba saghamshtobs. Saghamshtobs. 4 დღის მანძილზე შოთა ჩოჩიშვილის სახელობის ძიუდოს აკადემია საქართველოს მოკრივეთა ეროვნულ ჩემპიონატს მასპინძლობდა. ჩემპიონატში პრაქტიკულად საქართველოს ყველა რეგიონის წარმომადგენელმა მიიღო მონაწილეობა. დღეს ტურნირის დასკვნითი ფინალური ეტაპი გაიმართა. Მოკრივეთა ჩემპიონატში საქართველოს უკლებლივ ყველა რეგიონის 90-ზე მეტმა სპორტმენმა მიიღო მონაწილეობა. საუკეთესოები 10 წონით კატეგორიაში გამოვლინდნენ. 4 დღის განმავლობაში ვიხილეთ ჩვენ საქართველოსში Am მდგომარეობა ამ ჩემპიონატზე სამწუხაროდ არის განსაკუთრებით მაღალ წონებში ძალიან ცუდი მდგომარეობა გვაქვს მაგრამ არიან ახალგაზრდა მოკრივები ვისთანაც შეიძლება მუშაობა საინტერესო წარიმართა 56 კილოგრამ წონითი კატეგორიის ფინალური ორთაბრძოლა ფავორიტად მიჩნეული მერაბ თურქაძე გიორგი გოგატიშვილთან დამარცხდა ქვეყნის საუკეთესო მოკრივის წოდება მოიპოვა ზაალ კვაჭადაძემ, რომელმაც 79 კილოგრამ წონითი კატეგორიის ფინალში ლევან ჟაკაშვილი დაამარცხა. გამიჭირდა, ყველა კარგი კონკურენტი იყო, 4 ბრძოლაში მომიწია, 4-ვე კარგი ბიჭები იყვნენ, დიდი მადლობა მინდა გადავხადო ჩემ ტრენერებს. კონკურენცია გაიზარდა სპორტში, ძალიან ძიმე ორთაბრძოლა მომიწია ფინალში. Da, rău ești, ai ținsula, el a nairat are, s-o imzadevi de Europii Čempionatistui. Mokrivetă Čempionat, excese bizgară și arčaulia. Pe ca Harzian isa da Gheorghi Gheorghadis ortabzolis, da surle bistanave darba și gulșe matkivali șeicra. Mati agresi is obiectim tavarim sagi ico. Pelaferi, da situația zresaris kartul krivș, da un dinari u psihidaru, da li am beuri ara profesionali. Sufnelia, Am chris ganalova și upe, dar am beuri ara profesionalim, s-a gedu, este situație, ce nu vergi ganalovi care, nu vergi cartul crești era, pericit, ca alt minus iscă. აღსანიშნავია, რომ პირველად ქართული კრივის ისტორიაში გამარჯვებულებმა დოპინგ ტესტი ჩააბარეს. ჩემპიონატში ნაჩვენები შედეგებით ეროვნული ნაკრები დაკომპლექტდება, რომელიც თებერვლის ბოლოს ბორჯომსა და ბაქოში გაივლის მოსამზადებელ შეკრებებს. შემდგომ კი აზერბაიჯანში გაემგზავრება და საერთაშორისო ტურნირზე მიიღებს მონაწილეობას. მაისის ბოლოს კი ეროვნული ნაკრები ევროპის 2013 წლის ჩემპიონატზე შეეცდება საუკეთესო